მოვიტანე კოლა, ხა იქით მივათრევ და მოვიწყდა ვაფშე, რომ მომეყოლა ველოზე და ველო მკითხა. აკე დავანთებ. რამდენი ხანიაში მინდა ნითება. ახანი. მოკეთე ხა მოგიყვებით. რამქენით. ველო ეტლზე. Вообще там მოვიწყდა, რა წეღან მეთქვა წეღან ვიდეოში. მოკლედ ესეთი სიტუაცია იყო. თავიდან ნახეთ 150 ვარიანი, რომელზეც ლიამ იკამ თქვა, რომ ფარში ვიაო, იმიტომ რომ ხელი უყანყალებსო რაღაცნაირადო სახელურიო და არ მომწონსო. კაია! დავედი! კაია დედა! მოეწონს. 150. Патара ყველა არის ამისთვის. ეს არის ხო 170-იანი? ცოტა დიდი არის. აი ეს არის უფრო დიდი ცოტა. ხო, მე 150-ლარიანი ნახა და ეს მომწონსო, ანუ არ არის ოჟეთი ფარშივი, არ გამოიყურებაო ეგრე. Мама Жюлия, ორივე იზომებს, მარტო ერთი კი არა. ორივეს უნდა მოერგოს. Мама შიბროს გოხტათ იქნება ბავშვი რა? არა არის, მე პატარა. ისდება კაცო მან. ო, არა, ფეხები გოხდათ ეს თითქოს ამისთვის პატარაც ეს. არა ეს. ეს ძირულია. აჰო. ეს უბრალოდ და თავის უკაცის დიდი ასე თორე. მოცი ვარია. ან ამას წინაც აგეთ. ხო, რაღაცას ჩავუგდე. ეს ფერი უფრო მოკლეს, ვიდრე კამი და ცისფერი? ცისფერიც კაი ლამაზია. არა, ეს ფერი ფუტდება ძალიან შუაში. ეს უნდა ესეც ახე. ან ესეც იყურება, ნახე, შუაზე. ეს შეგიძლია აი აქ ახში, შეგიძლია ამითი შეკრა. ხო, ხო, აი ეგრეა იდეალური, მან შეკრაი. აი ეს და აი ქარის რო სამხრეთ ჩაკეტავთ. არა, ეგრეა. აი ეს დიდი აქვს. ის აქვს ზუსტად. ეს ექსნება მე რო გაიწერია. ხო. შემოდგომაზე მიაქვს. შენ ზაფხულშიც კი მიაქვს. ხო. აკეცა შეიძლება. კი, აკეცა შეიძლება, უკან მიწა შეიძლება და ხო. უყურე თავი სადგაყო ერთი და ეს სადგაყავი გოგოთა. მე ველო ეტლებია შეხება არ მქონია. სადაც რაღაცას ხო ეგრეა. შეხება რო არ ქონია, უცებ რო ნახო რაც კაი გეჩვენება. მე რაც უფრო მეტად ჩაუკირკიტდები, ნახავ თანდათან სხვადასხვა ნაკლებს აღმოაჩენ, ასე ვთქვათ. ხო. და მოკლედ ბავშვი ძალიან კარგად იჭდა, ძალიან მოსწონდა 150 ვარიანტი და უკვე უნდა მეყიდა. მაგრამ მე ვთქვით, რომ მოდი გავიაროთ. და აი ახ მოხდა, რაც მოხდა. მე გავიარეთ. იქით ნახეთ კიდე, ანუ ლიას აქცენტი ქონდა, იდაგვიკრებ თუ არა, ეს კაცი არ უკრებდა. იქითაც მაგ კაცმა კითხვა და იკრებ, თუ მაგრამ ბავშვი ასე თუ გემურად იჭდა იმაში. აკ ჩასვია. მარტო ერთი გაქვთ. უი, აქეთაცა. ანუ ეს პატარა საბურავებია. ო, ორი. ზოგს დიდ მაღალი აქვს უფრო. საბურავი. აა, აი ეს. აა. რამდენიო? 50. Тэп, пэрс. Ара, моица. Эсэни рабис. Эсэни. Шоуста. Эсэни ири 150, эс, эс да амаши ремаксери. Эс расхваба.
მოვლები აქვს დიდი უფრო დისკანი აქვს დიდი მუსიკა აქვს გამატებული და ეს რა აქვს ბალში აი ის ფერიც არის ხო თუ ის ეს 160 არის აბა აქ ჩას ეს მოიცა აბა ეს აი ეს გამოდრე ეს აუ ეს პრობლემა ჩასე ფეხი შვილო მაგას სირბილი არა მარა ამას ნახე სირბილი აქვს და იმას მარა ის დიდი ა ანუ აი ესეთი მთლიანი არა აქვს ხა მარა ამას რბილი აქვს ეს ცადა. მე ვერას სპორტა. მე. ხუთი პორტა ჩიჭდა. ესენი რა ღირს? 60. აი ეს დიდი არია. მახხელა რა თქვინდა? აი კალიასკას ავიხარ. ეს პირდაპირ ჩდება ტაქსი მოწუნა ხელ და სამი წნაპი არც. ამას წესი აქვს და ყოველთვის საკავშირო ისეთი და იქა. და გადააკეთეთ მე სამკლო ვილოს მეტად და დაგიბოდო ფუნქა. თავი ხო აკანდი მანძილ შო კი გაუჩი მასალი ოიცი პირველად წელს ჩავსვით აქ ზანგრადის 150 ლარში 160 ლარში და გოხტავ ძალიან რა და მე ერთხელ დავყვანე თვაში ვერიჭდა რაღაცნაირად კარგად ხო ა მე რა ქეთხარეს მოვედით კიდე და 230 ლარიო ანუ მე მივაქციე ყურად მისაყუდებელი წესები რა კონდეს და ამებს რომელსაც მე ვიყიდე მისაყუდებელი ფაქტიურად არა ანუ ბავშვი არის მიყუდებული კინაზე ზოგჯერ გადაჭრა თავსაც ვერ მიადებს ეს ასე ეს კარგი ეს მარტო ხომ არა აქ რო ფეხებს ვერ მიადგენს თუ იმის სიმაღლე. ახლა 260 ლარს ვერ ანაირი ვერ გადავიწმე. ესენი კარგია. ესე კი კარგია. ესენი მომაჩვენა. 200 ლარი. 200. ხო, არა, იცით რას ამბობენ? აი ამას ეხა ეს ეხა დავაფიქსირე. ამას ხო მისაწოლი აქვს და იმას რო არა აქვს. ხო, იმდენ რომ ეს არის საზაფხულო და ეს ნებისმიერ აი ამაზე მიაწვება აი მიეყვნოს ხო კოხტად შეიძლება ჩაიძინოს კიდე 260 250 ევროკასი ამორტიზაცია და ხარისხი 250 ხო ნუ ის ეტლივით არის რა ა ხო ама на 260 ბევრი აი 200 რო იყოს კიდე აი ეს ეს ამის ფერი ხო 230 და იაბოლებს პატარა და ხარისხი ზუმზე არ არის ანუ წითელი ეს კანტები აქვს ხო როგორც ხო ბაკ როგორც ადის აი საზოგადოება გადაიღო ეს ხო ხო
აჰა. ესეც ველოსიპედად შეიძლება მერე, ხო? ველოსიპედად, ანუ აბა წითელი რომელია? ესა ახახა. ა ხოდა მე დავფიქრირო თუ მაგალითად ველო ეტლი არის, ინახეთ სადამდე მივედი, აბსურდამდე მივედი, თუ ესე იგი ველო ეტლი თუ ამითი მაგალითად უნდა გააზეიზნო და გაიყვანო ახლო მანძილში, ხო, მაგრამ თუ აქედან მაგალითად მოსკოვის გამზირის ბოლომდე თუნდაც სიტყვა თქვა ჩაიყვან ბავშვ ზურგი დაეღლება, მოვდება, მიყუდება და უნდა მიეყუდოს რკინას. თავის მისადები ვაფშე არ აქვს არცერთს, მაგათ არც 150 ლარიანს, არც 230 ლარიანს. 300 ლარიანებია და 200, ხო, 360 ლარიანებია თუ 260 აღარ მახსოვს ლარიანებია, რომელსაც შეიძლება რომ თავი მიადოს უკან. და ანუ ოღონდ ის არის მაღალი. ანუ ნახეთ რეგიონად მე პატარა რომელიც არის 150 ლარიანი, იმაზე ფეხები ძირსდება. 150 ლარიანზე კარგად არის ბავშვი, მაგრამ უკან მისაყუდებელი არაა. 230 ლარიანზე მისაყუდებელი აქ თავის მისადები არ აქვს პროსტა და იმ 230 ლარიანს ყიდოს პაპირები. ისი სიყარაცა იკანდა ძალიან მიხეს რომ ვაფშე არ იყიდო. და ნახეთ რა შეიძლება. ესო მაინც არ დაატრიალებსო ამ ბორბლებსო, არ დაატრიალებს ის აპედლებსო. მაინც ჩვენ უნდა ვატაროთო. ხო და რაში უნდა მივცეთო ეს 230 ლარიო? აი აბსურდამდე მივერი. რა დავფიქრდი? მართალი მომეჩვენა ძალიან ეგ, რომ რაში უნდა მივცეთო 230 ლარი, თუ კი ბავშვი თვითონ მაინც არ ატარებს ველოსიპედს. კაი, მე გამომივიღე და კეთე პატარა ველოსიპედები რო არის. იმ პატარა ველოსიპედებში ჩავსვით. აა დავსვით. ერთი რკინისა რომელიც იყო, ანუ ძალიან ხარახურა და აი გადაყირავდება ადვილად, თითქოს ეგეთი შთაბეჭდილება შემექმნა. ცოტა დიდები რომელიც იყო, იმასაც ფექს ვერ აწვდეს და ანუ ჯერ აი ვატრიალოს, ეგ ალბათ უფრო 3 წლიდან არის. აა მაგების, ანუ ეგენი ღირდა, ყველაზე ფარშივი რომელიც იყო გადაყირავებადი 40 ლარი. 60 80 ასეთი ფასები ქონდა. ხო, და ანუ თუ მაგალითად რაღაცა არის, გვაქვს ორი შესანიშნავი ეტლი, ერთი მსუბუქი თხელი, ერთი კიკაბუსი ძალიან მაგარი. ჩავსვავ და მაინც თუ ჩვენ ვატარებთ, მაგისი წავიყვანთ. მაშინ 230 ლარი რაზე უნდა გადავიხადოთ. ხოლო თუ თვითონ, ანუ თვითონ არ ატრიალებს, რა ვიცი, ანუ რომ ჩავსვით არც ერთხელ არ დაადგაფეხები, არ დაუძრავი. რა ვიცი, შემოდოთ ამ განმავლობაში დაატრიალოს, მაგრამ აქ შემთხვევაში დიდი არ უნდა იყოს. და რომელიც არის კომფორტული, რომელსაც არ მისაყუდებელი, ის არის დიდი. იმდენად დიდი, რომ ახლა ება ვერ დაატრიალებს მის ბორბლებს. ანუ ის არის კათვლილი 3-4 წლის ბავშვზე გითხეს. ანუ ამ ისასაკის ბავშვს უნდა უყირო ის ან 230 ლარიანი, ან 150 ლარიანი. 150 ლარიანი ვარიანტი არ არის, იმიტომ რომ მისაყუდებელი არ უარ და 230 ლარიანი შეიძლება რომ უყიროთ. ანუ აი ახამდე მივედი, არ ვიყიდე და წამოვედი, იმიტომ რომ მეთქი გამოვიძინო ამ აზრთან და თუ მაინდა მაინც მენდომება ყიდვა მივალ და იმ 230 ლარიანს უყირით, ხო? იმიტომ ყველაზე კაი ვარიანტი მათ შორის მეჩვენება ვარი ეგ. ვიდეოს ჩაგისვით, აი ამონაჭრელები, თქვენს დამწერთ თქვენი აზრს, ხო, შეიძლება გაჟღერ და რამდენიმე ზუსტად ეგეთი აზრი, რომ რაზეა, შეიძლება მაგაში ჩაჭდეს, იმიტომ რომ მამამისი სუხეი დაწარეს და თუ რაღაცა და ორი კალიასკა გაქვს და ეგ ორი კალიასკაც არ გამოგიყენებიათ და აბსოლუტურად მართალი და ეს ფული არ მინდრო გამისტროლო. და მაგათ აი ესე გაჩერებული ვარ, არ ვიყიდე. და ვფიქრობ, ღირს თუ არა ყიდვა. მაინტერესებს თქვენი აზრი. დაწერეთ კომენტარებში, ასევე თქვენი გამოცდილება და ბავშვის ასაკი. ამ ხალხ ბავშვზე გაქვთ გამოცდილება. ანუ თუ უბრალოდ ზის და არ ატრიალებს, ხო? მაშინ მართლა რაზე ორი შესანიშნავი ეტლი გვაქვს. ერთი არის ხელი საზაფხულო, ერთი არის ამორტიზირებული და კიკაბუსი ვაფშე სუპერ დუპერი, ხო? ანუ
ماشي ازي دا არის ყიყვის მაგი. მოგეთ თქვენი აზრი და გამოცდილება დამიწერთ კომენტარებში. მე არ ვიცი. შეჯებით თავი შევიკავა ყიყვისგან. იქ ამას ძალიან მათ აი ერთ ხმად მირჩი ესე ეგრო აი აზრი არა. თუმცა წავედით იმ გადაწყვეტილებაში, რომ მეტი და ველო ეტლი, იმიტომ რომ ძალიან ხანია მინდოდა მე პირადად ველო ეტლი ევასთვის. და მე იმ პირადად იმიტომ მინდოდა ველო ეტლი ევასთვის, რომ ლია შემოვიდა სახლში და ბავშვები დააყავთ ასე იდნებენ ისე კოხდა ძის ველო ეტლში, აი ასაკი მკითხე და აი ამდენი წრისა და ესე დაყავთ და ესე კარგად, აი და მეც მინდოდა ძალიან. ახლა მომიცა ხარ დავფიქრე. ხო. მოკლედ აი ასე წაღან დამავიწყდა ამაზე საუბარი. ასე იყო ეს ვიდეო. და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი და აუცილებლად კომენტარში დატოვეთ თქვენი აზრი ველო ეტლთან დაკავშირებით.